მოხატვის ის ფორმები, რომელსაც ბატონი დიმიტრი მიმართავდა პუშინ სიმართლე გითხრათ, არც ჩემთვის არის სასიამოვნო და არც მოსაწონი. Mi არ მგონია ამ შემთხვევაში თქვენ გქონდეთ საფუძველი, რომ განაზოგადოთ ეს როგორც ქართული ოცნების ზოგად პოზიციაზე და თუნდაც ფორმებთან დაკავშირებით გამოხატვის ასეთ დამოკიდებულების გამართლებად ჩათვალოთ, ეს იყო გარკვეული ადამიანური სისუსტის გამოვლენა, არასწორი იქნება ასე თქვა ჩორსმავალი დასკვნების გაკეთება და ვინმეს დამონათება იმის გამო, რომ ასეთი ფორმებს ვინც მიმართავს, იმის გვერდით პარლამენტში ჯდომა უხერხულობად ითვლებოდეს. მინელებაც ასე თქვა ამ მოთხოვნისა, მიუხედავად თავდაპირველად გაცხადებული არასწორი პიარული და დასახელებისა ტექნიკური შემდგომ ცვლილებისა ეროვნული თანხმობის მთავრობა და ასე შემდეგ, ყველაფერმა ამან მე მგონია, რომ თავისთავად ამოწურა. ეს აქტუალური აღარ არის. ახლა რაც შეეხება მოთხოვნას მთავრობის მეთაურის პრემიერ-მინისტრის გადადგომის მოთხოვნას, ამასაც არ გააჩნია კონკრეტული საფუძველი. წინააღმდეგ შემთხვევაში ალბათ იარსებებდა რაღაც კონკრეტული მიზეზი, რომელსაც ითხოვდნენ, რომ აი ამაზე დაყრდნობით არის აუცილებელი ასეთი მოთხოვნის წამოყენება. ასეთი ობიექტურად არ არსებობს.